2013 წელიდან ზედმეტად ნაყოფიერია და სრულიად ქართულმა შოუ-ბიზმა შვილების ასაკის დამთხვევა გადაწყვიტა. ამჯერად პატარა ცნობილი მოდელი, მომღერალი და ტელესახე თიკა ფაცაცია ელოდება. ლომზმანისთვის ეს მესამე ბიჭი იქნება და მიუხედავად იმისა, რომ თიკა ახალ ამბავს დიდი ხნის განმავლობაში მალავდა, პატარამ საზოგადოებას თავი მაინც გააცნო. თიკას უკვე მუცელი ეტყობა და ამას ტელემაყურებელს დიდი ხანი ვერც დაუმალავდა. Мис Тбилисис, мис საქართველოს და мис ოქროს გლობუსის საპრიზო ადგილების მფლობელი, ბოლო წლების განმავლობაში მუსიკალურ კარიერასაც შეეშვა და ტელეეკრანებზე სხვადასხვა შოუების წამყვანი სამყლოაში აქტიურად გვევლინება. მიუხედავად იმისა, რომ ტელეწამყვანი სამამულო შოუბიზის განუყოფელ ნაწილად ყოველთვის ითვლებოდა და ინტერესი არც მისი პირადი ცხოვრების მიმართ ქრებოდა, თიკა ყველაფრის დახურულ კარს მიღმა შენახვას ახერხებდა. ეს კი რაღა თქმა უნდა ბევრად მეტი მითქმა მოთქმის საბაბი ხდებოდა. სხვათაშორის ტელეწამყვანი ანი მეორე ორსულობასაც მალავდა. ბევრი ამბობდა, თიკა არც მეუღლესთან ერთად ჩნდება არცადო. მიზეს ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია, რომ თიკა ფაცაცია იმ სელებრიტების რიცხვში შედის, რომლებიც პირად ცხოვრებას და ყვითელ ამბებს ერთ წინადადებაშიც კი არ მოიხსენიებენ. ჯერჯერობით მხოლოდ ის ვიცით, რომ თიკა მესამე ბიჭს ელოდება. როდის მოევლინება პატარა სამყაროს ვერ გეტყვით, მაგრამ გპირდებით, რომ არაფერს გამოგაპარებთ. სულ ცოტა ხნის წინ შევიტყვეთ ისიც, რომ თურმე მესამე შვილის დედა სალომე გოგიაშვილი გახდება. მესამე ქორწინებიდან ტელეწამყვანს ბავშვი შეეძინება. პატარა სქესზე საუბარი ჯერ ნაადრევია, თუმცა იმას დაზუსტებით გეტყვით, რომ მალე სალომე მრავალშვილიანი დედების სიაში ჩაეწერება. ახლად გამომცხვარი დედიკოს სტატუსს კი ანი ქორქია შეიძენს. ტელეწამყვანი დაახლოებით ერთი წლის წინ ცოლად კახა ჩიქოვანს გაჰყვა და წყვილი პირველ შვილს ელოდება.